დილამშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით. შეფიქრეს კომბოს ნანი და კარეთ მეგონი ვარ, მე ვარ და ერთი ფიჩი დიკასტიკ სადღაც გაჩერებაზე, მანქანებიც აქაიქ დადიან, იმიტომ რომ დღეს არის კვირა და ზოგადად აქაურებს ყვართ ძალიან საკუთარი თავი. Да ყოველთვის როგორ არიან, ყოველთვის პირველად გვას აყენებენ საკუთარ თავს. იმის იქით არაინტერესებს არავი და არაფერი აკეთებენ იმას, რაც თვითონ სურთ. აი ჩვენ ხო არის ხოლმე რომ აი უნდა მივიდე თორე რა სიტყვის. აქ მაგრად კიდიათ უკაცრავად აი ამ გამოთქმისთვის და აი როგორ არიან ისით? მე თუ მინდა მივალ, თუ მინდა არ მივალვი, რას იფიქრებს, მაგრად კიდიათ. ხო და აი პარასკევს ხომორჩებიან ხოლმე სამსახურს. საღამოს უკვე იწყებენ ხოლმე დალევას, გულავს, გასვლას, გამოსვლას. აი პარასკევს არა, მაგრამ აი შაბათს ყველაფერი გადავსებული არის ხოლმე. კაფეებს, ბარებს და რესტორნებს გულისხმობ და კვირა აქვს ხოლმე დილას რომ უნდა კარგად გემრიელად გამოიძინო და მე ზე გავლი ხოლმე სავაჭრო ცენტრში, იმიტომ რომ ეხლა რაც უკვე მუშაობა დავიწყე, უკვე ვხედავ ხო, შაბათი კვირა არის გადატენილი სავაჭრო ცენტრი, ძალიან ბევრი ხალხია ხოლმე და ამიტომ შაბათი კვირა რო ემთხოვა ჩემს გრაფიკს ძალიან არ მომწონს. გაჩერებაზე ვდგავარ, ველოდები ჩემს ავტობუსს, რომელიც უკვე ძალიან მალე უნდა მოვიდეს. სახლიდან გავოდივარ ხოლმე ყოველთვის დროულად, რომ გაჩერებაზე მოვიდე დროულად, რომ ავტობუსმა არ გამასწროს. შაბათ კვირას ძალიან ისეთი დიდი ინტერვალით დადის ტრანსპორტი. მე სადაც ვცხოვრობ ამ ქუჩაზე დადის მხოლოდ ერთი ავტობუსი და მხოლოდ ერთი მარშრუტკა, მაგრამ ცოტა იქით თუ გავალ პარალელურ გზაზე, იქ ძალიან ბევრი დადის. ამიტომ პრინციპში არ უწუწუნებ, რომ ვთქვა, რომ აი მე რაღაცა ტრანსპორტის მხრივ ძალიან ის შევიწროებული ვარ, არა. უბრალოდ ცოტა უნდა გახვიდე და იქით არის. აქეთ ახლა რაც მე მჭირდება, მხოლოდ ერთი დადის და ამიტომ გამოდივარ ხოლმე დროულად, რომ არაფერმა არ გამასწროს, რომ გაჩერებაზე არ ვიდე და პლუს კიდევ არ დავაგვიანო სამსახურში. იქით სადაც ვცხოვრობდი ადრე, იქიდან ორი ტრანსპორტი დადიოდა და ერთი მარშრუტკა და ყოველ შემთხვევაში ესე დიდად არ განვიცდიდი, თუ მაგალითად ერთი გამასწრებდა, მეორე მოვიდა და მეორე თუ არა მარშრუტკა ყველა ვარიანტში მოვიდა და რომელიც 7 წუთში ჩემს სამსახურში იქნებოდა. ეხლა აქედან მაგალითად 15 წუთი მჭირდება, ზუსტად 15 წუთი მჭირდება სამსახურში რომ მივიდე. 4 თუ 5 გაჩერება არის მოკლედ და მოკლედ რა, ნორმალური არის. საფეთს არ უჩი, ყველაფერი კარგად არის. აი ეს სიცივე რო არის, ეხლა არის მინუს 14 გრადუსი და მაქსიმალურად შეფუთული ვარ. აი ესე ჩემი საყვარელი კოსტუმი, კოსტუმი. თქვენ კი წერდით ხოლმე ადრე, რომ აი სულ ერთი და იგივე რატო გაცვია, იმიტომ აცვია მეგობრებო, რომ ეს არის ყველაზე თბილი. ეს არის ზოგადად სნოუბორდის კოსტუმი, სასრიალოდ განკუთვნილი თებში და ამიტომ არის ძალიან თბილი და ამიტომ სულ მაცვია ხოლმე ეს. მაქვს სხვადასხვანაირი კურტკები, ლურჯი, ბეჟი, წითელი და всё, მეტი არ მაქვს და ეს მაქვს და ეს მოცვია ხოლმე ხშირ შემთხვევაში. ასე რომ იცოდეთ რატომ აცია აი ეს, იმიტომ რომ არის ყველაზე თბილი და ასეთ გაუსაძლის სიცივეში მე მირჩენია ვიყო ესეთი შეფუთული და არ ვიყო ლამაზი, მაგრამ ვიყო თბილად, არ გავცივდა და მოკლედ რა. სად არის ეს ჩვენი ავტობუსი? ცოტა ხნით ჩამოვჭდები, მაგრამ აქ ხოლიდას რატოცივა ესე ძალიან, მაგრამ ხვალიდან უკვე პლუს რა არის, მინუს 3 გრადუსი იქნება. ხვალ ესეთი სიცივე არ იქნება. კარგით, მეგობრებო, წავედი ახლა შიგა და შიგ ჩაგერთვებით ხოლმე. ჩემი ავტობუსიც მოდის მეგობრებო ზუსტად, აი ზუსტად ყოველთვის დროულად მოდის გაჩერებაზე. ავტობუსი, ტროლეიბუსი, ტრამვაი და ასე შემდეგ. და წავედით, წავედით. მზად ვართ შრომისთვის.
შეიძლება და გავიყინე კიდევაც. ეხლა მინდა რომ ფული გადავახურდა. Ну, вот кому до меня там чирдева, ма полафела айция. Но წავიდეთ და გადავახურდავთ აი აქ. უკვე სახლში ვარ, გავიყინე, უბრალოდ ჩემ ხელებს უყურეთ. სიცივისგან რები მჭირს. გაყინული მაქვს მთლიანად, აი ძალიან მეწვის. აა ძალიან მეწვის და ამიტომ უცბად რომ მოვედი, პირველი რაც გავაკეთე, გამოვიცვალე და უცბად აბაზანაში შევარდი. ახლა უცბად სახესაც დავიტენიანებ. და მე რას გავაკეთებ 11 საათია. ესე იგი სამსახურს ხო ვამთავრებ, ზუსტად ვამთავრებ 10 საათზე. და გამომდივარ 11-ის უკვე 4 წუთზე. 11-ის 4 წუთზე გამომდივარ ხოლმე. და ავტობუსი მოდის გაჩერებაზე დასვენების დღეებში. 11-ის 14 წუთზე. ხო და სწრაფი ტემპით გამოვდივარ ხოლმე სამსახურიდან, რომ მივასწრო გაჩერებაზე ავტობუს. მე 15 წუთში სახლში ვარ ხოლმე და ამიტომ 11-ამდე თავის მოვლას და მოწესრიგებას ძალიან მარტივად და თავისუფლად ვასწრებ. მე როგორ ახლა ცით იქ ჭუნჭელს გავრეცხავ, იქ რაღაცა საჭმელს გავიმზადებ, ყავას გავიკეთებ, სვავნელნელა ყავას და ესე 12-ისკენ ვიდივარ ხოლმე დასაძინებლად და ეს პრინციპში მყოფნის ეს დრო. არა, სიამოვნებით დავიძინებდი გვიანობამდე. რაღაცა ძალიან მაღლა. მაგრამ მეგონი სხვანაირად არც ეშველება. ხო და სიამოვნებით დავიძინებდი გვიანობამდე, მაგრამ სამუშაო დღეებში სამწუხაროდ ეს არ ხერხდება. დასვენების დღეებში არ ხერხდება, იმიტომ რომ დილას ვიღვიძებ და ალექსანდრა მიყავს ბაღში, რომ მოვასწროთ ყველაფერი. და ვარ მოკლედ ესეთ ამბებში მეგობრებო. ვას ჩამოვივარცხნი ჩემი სავარცხელი. ეს გახსოთ ალბათ საქართველოსში წასვლის დროს ვიყიდე ალექსანდრასთვის და მე და ალექსანდრა მოკლედ ორივენი მშვენივრად ხმარობთ ამ სავარცხელს. მე ვივარცხნი სვეუთმას, იმიტომ რომ მშრალი თმა საერთოდ არ მევარცხნება. ძალიან იბუძღება, ძალიან წვრილი და სუსტი ღერი მაქვს და ძალიან მალე იბურდება. და ამიტომ ყოველთვის ვივარცხნი სვეუთმას. აი ერთი სული მაქვს აბაზანიდან გავიდე, ყავა გავიკეთო, დედა ჩემს დაგურეკო. გავჭორავდეთ. ხო და მეტი რა მოგიყვეთ, მეტი არაფერი ხვალინდელ დღესაც უნდა გავუძლო ხვალაც და მე ორი დღე დასვენების მექნება, მაგრამ თებერვალში ვაპირებ, ანუ გოგოებისგან გავიგე, რომ ყველანი ჩოტკა წერენ თავის გრაფიკს, როდის უნდათ რომ იმუშაონ და როდის უნდათ რომ დაისვენონ და ამიტომ გოგოები ირჩევენ ორი დღე მუშაობენ და ორი დღე ისვენებენ და რატომღაც ისე ხდება, რომ მეორე დღეები ყოველთვის გადანაწილებულია 2-2-ზე და მე რჩები დავჩიმე ესე და კიდევ ერთი ახალი გოგო ჩვენ ამიცოდით. ჩვენთვის არც არავის არ უთქვამს, რაც შეეხება კოლექტივს. ალბათ გაინტერესებთ ხო, როგორ კოლექტივი წავს. ჩემი დაკვირვებით, არა, არიან კარგი გოგოებიც. მაგრამ ესე იგი გეტყვით 12 გოგო მუშაობთ ერთ მაღაზიაში. 12 გოგო და აქედან ორი გოგო მომწონს სიამონებით, რომ იმეგობრებ და რაღაცა აი შესტალხაზე რო არიან და ხო მაინც მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანი გრძნობს თავის ადამიანს. მე ასე ვარ ყოველ შემთხვევაში. აი ძალიანაც რომ მინდოდეს ადამიანთან კონტაქტში შესვლა, ვერ შევდივარ. განა ის რომ რაღაცა ვესწრები და მეგველები ასე რომ თქვა. არა, ანუ ვცდილობ ყველანაირად, მაგრამ ბოლოს ხვდები, რომ ეს ადამიანი ჩემი არ არის და მე ამ ადამიანთან ვერ, ანუ აი ხვარიან, ცოტათ არ მინდა თქვა, მაგრამ
ჩემს სამეგობრო წრეშიც არის ჩემი უახლოესი დაქალი, რომელიც ყველას დაქალი არის. ტიპი არის ესეთი, რაი ტიპი არის ესეთი, რომ ყველას ემეგობრება, ყველასთან რაღაც ასეთი დაქალია და მეგობარი არის და მე ვერ ვარ, ანუ მე შემიძლია ყველაფერზე ვისაუბრო, გული გადაგიშალოთ, ყველანაირად ყველაფერი, მაგრამ ჩემს ირგვლივ არის ვიწრო წრე. ასევე შემიძლია გული გადაუშალო, მაგრამ როგორც ასე სამეგობრო და ისულ რომ მინდა რომ ნახო, დავურეკო, მოვი, ასე არ ვარ. ასე ჩემთან ეხა სამსახურში ასეთი არის ორი გოგო, რომელიც მომწონს. იმიტომ რომ თვითონაც გულხიები არიან, თვითონაც რაღაცა იყველაფერს რომ გეტყვი. რაღაცნაირის გახსნილები და თავისუფლები არიან. და ზოგი ძალიან სწერვა არის და ძალიან ისეთ ადის, რომ აი ძალიან ძველი თანამშრომლები და აი ჩვენ ვართ და ჩვენი ნაბადი. ზოგი არის აი ჩუმჩუმამელი მელაკუდები რო არიან, ხო იცით, აი ეგეთი გოგოები არიან და ერთი ორს დავაფიქსირე. ესეთი ერთმანეთის მიმართ გამოხედვა, აი რაღაცა საქმის, ჩემი საქმის კეთების დროს რაღაცაზე მე და ერთი გოგო გავჭორავდით და ერთმა მეორეს გახედა, რომ აი ლაპარაკობენ. არ და აქ არ დაიქცა ქვეყანა, ამაში არაფერი ისეთი არ არის, ხო? მე იქნება რაღაც საქმეზე ვეუბნები, ხო, რაღაც ზომა მაინტერესებს რაღაცის, ან ეს ტანსაცმელი ვერ პოულობს ადგილია და სად შეიძლება დავკიდო, ხო? შენ ხო არ იცი? ანუ ისეთი ტიპები არიან, რაც არ ისაქმებად ასეთ საკითხში ყოფენ ცხვირს და მე ვარ ტიპი, რომელიც მე ვიცი ჩემი საქმე და მე ვაკეთებ ჩემს საქმეს და არასოდეს არ ჩავერევი შენ საქმეში. ამიტომ აი ასეთ ადამიანებს მე ვერ ვიხებ. კი, გამარჯობა, ნახვამდით ვარ ზუსტად. ეს მოიფარგლება ჩვენი შეხვედრა სამსახურში. გამარჯობა, წავედი აბა, ნახვამდის. Всё, იმის იგით, არაფერი. დახმარებაც რომ მინდა ხოლმე მაგალითად რაღაც რო არ ვიცი, იმ გოგოებთან მისვლას მირჩონია უბრალოდ შევიდე და ვკითხო მაგალითად ეს სად როგორ და რანაირად. ასე რომ ამ გოგოებს დიდად არ ვეკონტაქტებდი, ასეთი ამბები მეგობრებო. ჯერჯერობით ახლა ვარ გამოსაცდელი ვარდით. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ კონტაქტს გამიგრძელებენ. ნახოთ რა. ან ახლა გამოცდები იქნება ჩასაბარებელი. ალბათ ესე იგი ყველაფერი ძალიან რთულად არის. ცალკე გამოცდები უნდა ჩააბარო, ცალკე ის, ცალკე ეს. ანუ გამოცდები არის თა როგორი იცით, გეფიცები, მარტივ მოწმობას რო ვიღებდი, უფრო მარტივი არის პასუხის გაცემა, იმიტომ რომ ერთი ან ორი პასუხი არის და აქ არის შეკითხვა, ერთი 6 პასუხი, ისეთი დამაბნეველი რომ აქედან ანუ ზეპირ, არ ვიცი, ასე გამოდის, რომ ძალიან ზეპირად უნდა იცოდე ყველაფერი რა და კაი, ზომები გავიგეთ, ზომები ვისწავლეთ, ზომები ვიცით. მაგრამ ზომებს ვიჩივი, ზომები იქ მე მგონი ყველაზე ისეთი არის მეათე ხარისხოვანი საერთოდ არ აინტერესებს იცი თუ არ იცი. რაღაც აი ძალიან დამაბნეველი შეკითხვები არის და თან ჩემი პრობლემა არის ის, რომ მე რუსულად ძალიან კარგად მეტყველებ, მაგრამ კითხვის დროს ასეთი მომენტი, იცით როგორ მომენტი მაქვს, რომ ვისმენ მარტივად ვიღებ ინფორმაციას, რო ვკითხულობ, რო ვკითხულობ, ანუ რუსული არის რუსულად იწერება და ცდილობ რომ წაიკითხო სწორად, იწერება ერთნაირად, გამოითქმის მეორენაირად. ვცდილობ ხოლმე რომ წავიკითხო სწორად, რომ იქ შეცდომა არ დაუშვა, რომ სწორად მინდა წავიკითხო და ამ დროს თან გალავაში თავში ამ ყოველფერს თარგმნი და მე როგორ ყოველფერი მერევა. ხო და არ ვიცი რა. მე მითხარი ჩემს უფროსს, რომ მეთქი მე ძალიან გამიჭირდება თქო ამის ჯერერთი ამდენი წაიკითხო უცბად, ჩემთვის არის ძალიან რთული და მე ეს ყოველფერი მითხარი, რომ მეთქი არ ვიცი მე გამოდოდას როგორ ჩავაბარე თქო და ყველაზე მთავარი ის არის, რომ გამოდდა უნდა ჩააბარო, იმიტომ რომ ამაზე არის დამოკიდებული შენი ხელფასი. აი მე მოკლედ ყველაფერი ძალიან რთულად არის და არ ვიცი რა მეგობრებო რა და როგორ იქნება. ერთმა გოგომ თქვა, ლენამ ძალიან კარგი გოგოა სხვათა შორის, იმან თქვა რომ
მე მაგალითად დამეხმარაო და საერთოდ არ ჩამიბარებიაო, მაგრამ ის ლენა არის, მე ნანა ვარ და აბა ვნახოთ რა და როგორ იქნება, არ ვიცი რა, მოკლედ ძალიან არ ვიცდი, მაგრამ თა კიდევ რა ვიცი, ძალიან უსამართლო იქნება. მე თუ გამოცდებზე ჩავიჭრები, იმიტომ რომ ამაზე არის ერთ ხომობ ჩემი ხელფასი და მოკიდებული. შო, თმები ხა მე მგონი თავისით გაშრება, ხა ფენის გადმოღება და აგი ჟრიამულის ნერვები არ მაქვს. ასე რომ წავედი მეგობრებო. გავიკეთებ ყავას, ეს თმები კიდე. გავიკეთებ ყავას. დავლებ და ცოტა ხანი დავისვენებ, ასე რომ მე უკვე აქეთან დაგემშვიდობებით. კოცით ყველა ძალიან ბევს და შევხვდებით შემდეგ ვლოგში. Пока-пока.